მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო. ბუნება მეცნიერული შესწავლის ძირითადი საგანი. მასში შედის ყველაფერი ცხოველური, მცენარეული და მინერალური. ყველა ნატურალური რესურსი და მოვლენა ქარიშხალი, ჭექაქუხილი, მიწისძვრა და ასე შემდეგ ხდება ბუნებრივად. ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს ვისაუბროთ მორიგ დედამიწის ხუთ გასაოცარ და უნიკალურ ბუნებრივ მოვლენაზე. ნომერი პირველი, ცისფერი ლავა. Kawa Ijenshi, Indonezis, vulcanuri sistemis nazilim, debareops kogirt mjavas jados nurt bashi. Adgilobrivi, momushaveebi, khshirat qopen ak chiragdnebs, rodesats moipoveben gogirts. Mas aks gasautsari da unaklot mshvenieri lurji peris shuki. Nomeri 2, qinulis qvavilebi, debareops arktikashi. Am მომნუსხავი სანახაობის ხილვა შესაძლებელია მხოლოდ პოლარული რგოლის რაიონში. მისი გამომწვევი მიზეზია ტემპერატურებს შორის განსხვავება. ზღვის წყალი ორთქლდება, მაგრამ კონდენსაციის წვეთები მყისიერად იყინება. ნომერი 3, ორთქლის კოშკები. Უცნაური მოვლენის მომსწრენი შესაძლოა გახდეთ ისლანდიაში, რაც მთელი წლის განმავლობაში ხდება. Ორთქლის მკვრივი სვეტები ამოდის გეოთერმული წყაროებიდან. Კოშკების სიმაღლე 50 მეტრს აღწევს. Პლანეტარული ნათების ფონზე ამ მოვლენას ჯადოსნური იერი აქვს. ნომერი 4, წყალქვეშა ჩანჩქერი. Маврикиის კუნძულზე ინდოეთის ოკეანეში ლემორნე-ბრაბანტის სანაპიროსთან შეიძლება გახდეთ წყალქვეშა ჩანჩქერის გამაუგნებელი სანახაობის მომსწრენი. Ხოლო წყლის როლს ასრულებს ქვიშა, რომელიც რიფებიდან პირდაპირ ზღვის ფსკერზე ეცემა. ნომერი 5, გაქვავებული ჩიტები. Ეს უცნაური მოვლენა ხდება ნარტონის ტბაზე. ტანზანიაში შესაძლოა ძველმა ბერძნებმა აქედან აიღეს საფუძველი ლეგენდაზე მედუზას შესახებ. Მის ზედაპირზე შეხვდებით სხვადასხვა ჩიტის გაქვავებულ ფიტულს. ეს ფაქტი რამდენიმე ფაქტორის ერთდროული მოქმედების შედეგია. ტბის ზედაპირი იდეალურად ირეკლავს სინათლეს, ამიტომ ჩიტები ხდებიან მისი ტყვე. ტბის ტემპერატურა 60 ცელსიუსზე მეტია. ჩიტები ნელ-ნელა იხარშებიან მასში. ნარტონის ტბას მარილის დიდი შემცველობა აქვს, რაც ამსაცოდავ ფრინველებს კირქვად აქცევს. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლო და გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.